გამარჯობა მეგობრებო, დაგიბრუნდით რაღაცით. ზოდიაქოების, მოკლედ გამომწერების მომატება და დავწყვიტე და მე ყველაფერი ვიცი ზოდიაქოებზე და ამიტომ სმენდეთ. მოდი დავიწყოთ მოკლედ. ოღონდ ახალ არ ამკითხოთ ახლა რა შეეფერებაო მორიელს, რომელი ზოდიაქო შეეფერებაო, რა მეფეები ვიქნებითო. აი ეგეთი კითხვები მე არ ვიცით. უბრალოდ დავახასიათებ პროსტა რა ხასიათები აქვთ. მოდი პირველი დავიწყოთ ვერძით, რადგან ვერძები არიან სულ პირველები და ახლა გეტყვით რა რამე ისეთს რა, რაც საჭიროა რა, ანუ რაც მოხდება ქვეყანაში. მოკლედ პირველი ის არის, რომ ვერძებო, თუ ამ ვიდეოს უყურებთ, მაშინ ესე იგი თქვენ უბრალოდ თუ რამის გაკეთება გინდათ, შეგიძლიათ გააკეთოთ და ანუ თუ გააკეთებთ, მაინც არაფერი არ დაგაკლდებათ, უბრალოდ გააკეთებთ და ეს მალევე შეგისრულდებათ. შემდეგი არიან კუროები, ნუ ცოტა ჯიუტები კი არიან ისე, მაგრამ სამაგიეროდ არიან ძალიან კარგი ხასიათებების და კეთილები. ნუ ახლა იტყვით რომ თან ჯიუტი რომ არის და თან ისე რომაა, როგორ გამოდის მეთქი, მაგრამ კარგი, მოკლედ გავაგრძელოთ. შემდეგი არის თევზები, რა თქმა უნდა, ხო ჩემი ზოდიაქოა ძალიან ემოციური, მაგრამ ძალიან მხიარული. და სულ ამით დაგიბრუნდით და კომენტარებში დამიწერეთ სხვა რაღაცები და ნახვამდის.